Okrom chedloba davitsqem daakhlobit 1975 cels. Es ganapiroba iman ro samsakhurshi khelpasi zalyan davali mkonda da shemosavali ara mkonda. Gadavtsqito ro damatebeti saarsebo tsqaro gamechina da romelime khelobaze memushava. Qvelaze upro ragam samkhatro ganatlebats mkonda da tsarkedela katsi viqavi gadavtsqite ro okrom chedloba dameqo da sapuzlian shevisavle kartuli okrom chedloba da ara marto kartuli pirveli naketobebi ro davamzade es iqo bechtebi samkaulebi mrgvali brasletebi svadasonaeri samajurebi gadavtsqite ro kartuli iaragze memushavna radgan kakhetchi kartuli iaragis spetsialisti chven ara qvas da gadavtsqite ro iaragis keteba dameqo მოვიძიე ძველი ხანჯლის პირები, ხმლის პირები და დაიწყე მისი აღდგენა. დავამზადე რამდენიმე ხანჯალი გრავიურით, ფილიგრანით, მივეცი ფონი და ფორმა ძველი ქართულის როლის ძვირფასი ხანჯლები კეთდებოდა მოგეხსენებათ გრავიურით. Როგორც თელავს ხომ აქვს სამხატრო სკოლა და ბავშვებს ასწავლიან ხატვას, ასევე მე მინდოდა რომ გამეკეთებინა სამხატრო სკოლა. სადაც მე ვასწავლიდი ქართული იარაღის დამზადებას და თითქმის ყველა მთავრობას მიუმართეთ თხოვნით რომ ჩემთვის პატარა ადგილი მოეცათ სადმე და სულ მცირე ხელფასზედაც თანახმა ვიყავი რომ ბავშვებისთვის მესწავლებინა მაგრამ საფწუხაროდ არც ერთმა მთავრობამ არ მომაქცია ყურადღება და გასაგებიც არის რატომ არ მომაქციეს იმიტომ რომ ჩემი პერიოდი აი ჩემი მოღვაწეობის პერიოდი ისეთ პერიოდს დაემთხვა რომ ეს პერიოდი საქართველოში ყველაზე გაჭირვებული პერიოდი იყო სამოქალაქო ომი იქ 1000 უბედურება გაჭირვება და არავინ არ მომაქცია ყურადღება და სიმართლე რომ ვთქვა თვითონ მოსახლეობასაც კი ჰქონდათ სურვილი მაგრამ საშუალება არ აქონდათ რომ ესწავლათ იმიტომ რომ ეს ისეთი ხელოვნება ისეთია რომ ბევრი თანხები საჭირო იყო ეკონომიურად უნდა ძლიერი ოჯახი ყოფილიყოს რომ შეძლებოდა ამის სწავლა და აი მან ყველაფერმა შემიშალა ხელი და მე ვერ შევძელი რომ სკოლა გამეკეთებინა და მესწავლებინა ბავშვებისთვის.